თქვენ ახლა ნახეთ კადრები ჩაბრული შუშებით ავტომობილები იდგნენ საბურთალოზე კომაროვის სახელობის მათემატიკური სკოლის შესასვლელთან ჩვენი გადამღები ჯგუფი გამოჩენისთანავე მანქანები მიიმალნენ თუმცა იქამდე ჩვენ დავაფიქსირეთ რომ ამ ავტომობილებში პოლიციის თანამშრომლები ისხდნენ ანალოგიური სიტუაცია გოთუას ქუჩაზეც 32 საარჩევნო უბანთან სადაც რამდენიმე ავტომობილი დგას ჩაბრული შუშებით ჩიგნით კი პოლიციელების ხედან საარჩევნო უბანი დახურულია და შიგნით კომისიის წევრები ხმების დათვას აწარმოებენ ავტომობილის უმრავლესობა კერძოა თუმცა მათ შორის არის კოდის მარკის მანქანა რომელსაც ჩვეულებრივ შინაგან საქმე და სამინისტრო ოპერატიული მუშაკებისთვის იყენებს ჩვენი ჟურნალისტი ეცადა გაარკვია თუ რა მიზნით არის საარჩევნო უბანთან პოლიციის ჯგუფი თუმცა უშედეგოდ კაცოთ პოლიციის ფორმა გაცვია შიგნით ხედავ და ხოლმე თქვენის რატომ ხართ უბნის წინ რა? აი, აკენ, ჩასო პოლიციელები არის. თუ შეიძლება ორი სიტყვა გითხრათ, რატო გიხართ შეიძლება უბნის წინ?